თქვენ უსმენთ ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის რადიო ედუსტრიმს. თვალი გვადარნეთ ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის რადიო ედუსტრიმის YouTube-ისა და Facebook-ის გვერდებზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში მოისმენთ რუბრიკებს: განათლების გზამკვლევი და გაფილტრება. რუბრიკაში განათლების გზამკვლევი გაგაცნობთ ფორმალური და არაფორმალური განათლების შესაძლებლობებს. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა განათლების გზამკვლევი და მე ნანა ყავრელიშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეთმობა ციფრულ მარკეტინგს, ინფლუენსერობას, საძიებო სისტემის ოპტიმიზაციასა და ვებ დეველოპმენტს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი გახდა ინტერნეტ შესაძლებლობები, როგორც არის სოციალური ქსელები და სხვადასხვა საიტები, ამიტომ საჭიროდ ჩავთვალეთ ვისაუბროთ აღნიშნულ საკითხებზე. თან მით უმეტეს, როდესაც ბიზნესებმა უმეტესწილად ინტერნეტ სივრცეში გადაინაცვლეს, შესაბამისად, ირაკლი ქართველიშვილი გვესაუბრება რა არის ციფრული მარკეტინგი, ინფლუენსერობა, როგორ არის ისინი ერთმანეთთან დაკავშირებული, ასევე საძიებო სისტემების ოპტიმიზაცია ბიზნესებისთვის და ვებ დეველოპმენტი. ირაკლი ქართველიშვილი ქალაქ ახალციხეში ატარებს სემინარს დეველოპმენტ თიმსის მოწვევით და სწორედ მეც დრო ვიხელთე, რომ აღნიშნულ საკითხებზე გავსაუბრებოდი. მოგესალმებით, ირაკლი და მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა დიდი. ირაკლი, პირველი ნაწილი მოვიხილოთ ციფრული მარკეტინგი. ზოგადად მსმენელებისთვის რო ავხსნათ, რას ნიშნავს ციფრული მარკეტინგი, დღესდღეობით რა სტრატეგიებით ფუნქციონირებს და როგორ ახდენს ტექნოლოგიების ჩარევა მის ცვლილებას. მოგეთ პირდაპირ ტერმინით რო გითხრათ, როგორც ესეთი ციფრული მარკეტინგი, ეს არის პროდუქტის ან ინფორმაციის მიწოდება მომხმარებლისთვის ციფრული არხების და ტექნოლოგიების დახმარებით. შესაბამისად ეს ცნებაც გვეუბნება ყველაფერს, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ტექნოლოგიები და ის რომ იყო ციფრული მარკეტერი და იყო ციფრულ მარკეტინგში, ნიშნავს, რომ ნებისმიერი სიახლე, რაც ბაზარზე შემოვა, ყველაფერი ეგრევე უნდა აითვისო, რაც ტექნოლოგიასთან ასოცირდება. იმიტომ რომ დღეს ყველა პროდუქტი ბაზარზე რაც შემოდის, ფაქტურად ციფრულად შემოდის და ინფორმაციებს ყველაფერს ვიღებთ ციფრულად. შესაბამისად, ციფრული მარკეტინგის როლი დღევანდელ ცხოვრებაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძალიან მარტივად ვამბობ ხოლმე, რომ ადამიანები თავის გადაწყვეტილების 90% იღებენ ციფრული მარკეტინგიდან გამომდინარე, რამეს პროდუქტს რო ყიდულობენ, ნივთს რო ყიდულობენ, რასაც აკეთებენ, ყველაფერი სიმართლე რო გითხრათ, ციფრულ მარკეტერებს ერთი თვით ადრე გვაქვს გათვლილი, თქვენ რა ქმედება უნდა შეასრულოთ. და დღეს როგორია მთავარი ტრენდი ამ სფეროში? ეს ცოტა რთულად უნდა ვთქვა, დღეს უკვე ციფრული მარკეტინგი გადავიყვანეთ როგორც data-driven digital marketing-ი, რაც ნიშნავს მონაცემების დამუშავებას რა. ჩვენ ფაქტიურად ნებისმიერ სამომავლო ქმედებას ვგეგმავთ ციფრებიდან გამომდინარე რა, რასაც ციფრები გვეუბნებიან, რომ აი ესე მოხდა, მაგალითად ჩვენთვის ღირებული აღარ არის, რომ ვიდეოს აქვს მილიონი ნახვა, მაგალითად. ამ მილიონ ნახვაში ჩვენ ვითვლით უამრავ ციფრს, ამ მილიონი ნახვიდან რამდენმა უყურა 25% ვიდეოს, რამდენმა 50%, რამდენმა 75% და შესაბამისად აქედან მე ახალ კამპანიებს ვქნით მაგედან გამომდინარე. ანუ ციფრები ძალიან მნიშვნელოვანი გახდა. საქართველოს ბაზარზეც რო ვისაუბროთ, ირაკლი, ძირითადად რომელი ციფრული არხები მუშაობს უფრო ეფექტურად? ხო, აქ გააჩნია რეგიონს, გააჩნია პროდუქტს. იმიტომ რომ არსებობს რეგიონები, სადაც Facebook-ი ძალიან კარგად მუშაობს, არსებობს რეგიონები, სადაც Instagram-ი უფრო კარგად მუშაობს, არსებობს დაჯგუფებები, სადაც TikTok-ი უფრო კარგად მუშაობს და ანუ სხვადასხვა პლატფორმა, სხვადასხვა რეგიონში და ზუსტად ეგ ხდის ამ საქმეს რთულს, რომ ყველას გონია, რომ Facebook-ზე თუ რეკლამას გავუშვებ, უკვე კარგად იმუშავებს, მაგრამ სინამდვილეში ეს ესე არ არის. უნდა მოარგო იმ კონკრეტულ რეგიონს, აი მაგალითად თუ გინდა რომ ინფორმაცია გაავრცელო, ინფორმაციის გასავრცელებლად აუცილებელია რომ Facebook-ი გამოიყენო. თუ გინდა რომ რაღაცა ცოტა ისეთი პროდუქტი გაყიდო, რომლის ფასი ცოტა მაღალია, მაგალითად ფეხსაცმელი, რომელიც ღირს 700 ლარი, იმისთვის უნდა გამოიყენო Instagram-ი აუცილებლად რა და ეს ძალიან ბევრ საკითხში, ბევრ სხვადასხვა სოციალურ ქსელს ვიყენებთ. რა ესე კონკრეტულად რომ ჩვენს ქვეყანაში რომელიმე სოციალური ქსელი მაგრად მუშაობდეს, ესეთი რაღაცა არ არის. როგორც ყოველთვის ალბათ კომპანიებს თავისი გამოწვევები აქვს ციფრული მარკეტინგის მიმართულებით, ალბათ ადრეულ მარკეტინგის მიმართულებით, ახლა უკვე ვინაიდან ციფრულ მარკეტინგში გადმოვინაცვლეთ, აქაც თავისთავად იარსებებს. ძირითადად რა გამოწვევებია და ყველაზე მეტად შენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რასაც აკვირდები, რა არის ხშირად დაშვებული შეცდომები?
ყველაზე დიდი გამოწვევები აქაც ეხლა შეიძლება ცოტა რთულია ლაპარაკო, მაგრამ შევეცდები რომ გავამარტივო რა. აქაც ყველაფერი მიდის ისევ მონაცემთა დამუშავებაზე რა. ყველაზე დიდ დროს და ენერგიას ვხარჯავთ მონაცემების დამუშავებაში და პირდაპირ ვიტყვი რომ ხანდახან რაღაცა პრობლემები გვაქვს ამ მონაცემების დამუშავებასთან. და ასევე ყველაზე დიდი პრობლემა ფინანსური მხარე, ოღონდ ფინანსური მხარე კომპანიის მხრიდან, იმიტომ რომ ძირითადად შემთხვევაში ქართულ კომპანიებში ყველას რა თქმა უნდა არ ვამბობ, მაგრამ აქვთ გააზრების პრობლემა, დირექტორებს ვერ იაზრებენ, რა შეჭირდებათ კონკრეტული რაღაცა ინსტრუმენტი, რომ დაუნერგო კომპანიაში და შესაბამისად შენ იცი, რომ ეს რაღაცა ძალიან მაგარ შედეგს მოგიტანს, მაგრამ მასთან ძალიან რთულია რომ გააგებინო, რატო უნდა დააყენო მაგალითად ეს რაღაცა, რომ მომხმარებელი რომ მაღაზიაში შემოვა, AI ინსტრუმენტმა უყუროს ამ მომხმარებელს, ფულის გადახდის შემთხვევაში ბედნიერია თუ არა. რომელსაც შეგვიძლია რომ ჩვენ ვიკვლიოთ ეს ყველაფერი და მე იმ მომხმარებელს რა პროდუქტის ყიდვისაც ბედნიერება განიცადა, ის პროდუქტი შევთავაზოთ შემდეგში. და ეს არის ძირითადი პრობლემა რა. უფროსების დამოკიდებულება ცოტა გვიან ხვდებიან ამ ყველაფერს რა. არსებობენ კომპანიები, რომლებიც ძალიან მალე ხვდებიან და პირიქით თვითონაც გვთავაზობენ, რომ ოკეი, ესეთი რაღაცა გავიგეთ და ხო არ გავაკეთოთ. და აი რამდენად არის ხოლმე რომ მომხმარებლის ქცევის ცვლილება ონლაინ სივრცეში ან დაგვიანებული ან დროული ან ანუ ქართულ ბაზარზე ეს როგორ არის? იცი რა, რომელი კომპანიაც იყენებს მაგალითად აპლიკაციას ან ვებგვერდს, ფაქტიურად 100-დან 100 ვიჭერთ და საზღვრავთ რა უნდა გააკეთოს, მაგრამ აქ ეხა არ მინდა რომ ცუდად გამომივიდეს, მაგრამ აქვე დავსწენ რომ მეც ახალციხიდან ვარ და ძალიან მიყვარს ეს კუთხე, რეგიონებში ცოტა პრობლემა გვაქვს ამ ნაწილში, იმიტომ რომ თუნდაც ყიდვის პროცესი რეგიონში ცოტა უფრო გართულებულია, ანუ მომხმარებელი სანამ პროდუქტის არჩევიდან ყიდვამდე მივა, უფრო მეტ ისეთ გადაწყვეტილებას იღებს, რასაც ვერ ხვდებით რატო გააკეთა, ანუ რატო დააჭირა იმას, ან რატო გადავიდა იქ და აი ეს არის ცოტა ისეთი ამბავი რა. და ცოტა რთულად მიუდგებით, თორე ისეთი ალბათ ჩემსავით არსებობენ მომხმარებლების უმეტესობა არა, მაგრამ მცირე ნაწილი, რომელსაც ურჩევნია ნივთს შეეხოს და ისე იყიდოს, ნივთს შეეხოს, კი და ონლაინ სივრცეში გააკეთოს არჩევანი. ხო და მანდაც არსებობს ტრეკინგ სისტემები, რომელთაც ჩვენ უბრალოდ ვხედავთ, რომ შენ პროდუქტი ხელში აიღე. ანუ ჩვენ ვიცით, რომ შენ ეს პროდუქტი ხელში აიღე რეალურად რა. და მე რო იყიდე, ამასაც ვხედავთ იდეაში, ამიტომ ეგეც დიდი პრობლემა აღარ არის. მაგრამ კი, რა თქმა უნდა, ეხლა ისევ რეგიონზე მივიდვარ, ეხლა რეგიონში ეგ სისტემები არ გვაქვს, ეხლა რა თქმა უნდა, გვაქვს ხა დიდ მოლებში, სავაჭრო ცენტრებში, მაკდონალდში, ესე შემდეგ კომპანიებში გვაქვს, გვერდს რო გავული, ჩვენ ვიცით, რომ შენ გვერდი გაუარე. ოკეი. შემდგომ საკითხზე რო გადავიდეთ, მარკეტინგს უკავშირდება თავისთავად ვებ დეველოპმენტი, ხო? ზოგადად რო ავხსნათ ტერმინოლოგიურად რას მოიცავს და მათ შორის კავშირი. ხო. როგორ უკავშირდება ისინი ერთმანეთს? კი ბატონო, web development-ი მარტივად რო ავხსნათ, შენი ბრენდის იმიჯი ციფრულ სამყაროში. კიდე აი ეგეც პრობლემაა, რომ ადამიანები ვერ ხვდებიან, რატო უნდა ქონდეთ ვებგვერდი. და რეალურად Facebook-ი ხომ აქ ეგ კითხვა არის რა და აი მარტივად თქვენი მსმენელიც რომ მიხვდეს, წარმოიდგინე რომ გაქვს 700 პროდუქტი და მე რაღაცა პროდუქტის მოძებნა მინდა და Facebook-ზე რამდენი ხანი უნდა ვისკროლაო შენ page-ზე რომ იმ პროდუქტამდე მივიდე რა, რაც მაინტერესებს. ვებგვერდზე როცა შემოხვალ, ძალიან მარტივად შეგიძლია რომ რაღაც პროდუქტი იპოვო. და მით უმეტეს მე ამის დასათვლელად რომ მომხმარებელი ამ პროდუქტის ყიდვამდე როგორ მივიდა ვებგვერდზე, ჩვენ ბევრად უფრო გვიმარტივდება. ასევე ჩვენ შეგვიძლია რომ ვებგვერდზე live რეჟიმში დავინახოთ თქვენი ქმედებები. ანუ მაუსის ადმი გაქვთ, როგორ მოძრაობთ, ესე შემდეგ სად არის ცხელი წერტილები, ეს შემდეგ რომელი პროდუქტი უფრო პოპულარული ამ მსგავსი რაღაც და ვებგვერდზე და თუ პროდუქტს არ ყიდი, მაინც საიმიჯო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი რა სერვისი გაქვს, აი სასტუმროებზე მქონია, რომ მე ბუკინგზე ვაქირავებ და ვებგვერდი რა. ანუ მარტო იმიტომ გჭირდება რომ ადამიანმა ძალიან მარტივად შენი ვებგვერდზე ნახოს, შენი ვებგვერდზე არჩიოს ნომრები და დაინახო თუნდაც რომელ ნომერი გახსნა ყველაზე მეტად მომხმარებელმა და არ დაჯავშნა. და მიხვიდე მე დასკვნამდე რომ რატო არ დაჯავშნა, ბუკინგზე ამას ვერ ხედავ ფიზიკურად, ვერც Airbnb-ს. სამწუხაროდ ვებგვერდის არსებობა ჩემი აზრით სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და მე პირადად გეტყვი რომ ისეთ კომპანიებს მაგალითად აღარ ვეთანამშრომლები, რომელსაც ვებგვერდი არ აქვს, ან ვერ გავაგებინებ რომ ვებგვერდი ჭირდება. და ანუ აქედან გამომდინარე რა რჩევებს მისცემთ კომპანიებს, შეიძლება ვინმე იყოს სტარტაპი, ვინმე იყოს რაღაცა უკვე ისტორიის მქონე კომპანიები, რომ ესმის რომ საკმაოდ რთულია მოერგოს იახლებს, თუმცა რეგიონებში. არ არის რთული ჩემი აზრით, იმიტომ რომ შეგიძლია იპოვო ყოველთვის ისეთი ადამიანი, ვინც ამ ყველაფერში დაგეხმარება რა.
უბრალოდ მნიშვნელოვანია რომ ცნობიერება ამაღლდეს და ადამიანი იყოს საკუთარი ბიზნესისადმი მომთხოვნი. თუ ადამიანი საკუთარი ბიზნესისადმი მომთხოვნი არ არის, რომ როგორ შეიძლება ბიზნესგან ეს ქართველების სენია, რომ თვეში 3000 ლარი შემომდის ამ ბიზნესიდან მაგალითად ვამბობ და ოკეიო არა ამ ყოფნის და მეც არ განვითარდები რა. ეგ წარმოქმნის რეალურად მერე პრობლემას რა, იმიტომ რომ მერე გამოჩნდება ვიღაცა, ვისაც ეგ 3000 ლარი არ ეყოფა, ჩაგძირავს, ოღონდ ძალიან სწორი მარკეტინგული გადაწყვეტილებები ჩაგძირავს და მერე ქართველებს ერთი ისღა დაგვრჩენია, რომ ერთმანეთს აგინებენ უბრალოდ და ერთი ამბავი ხდება. რაც ძალიან ცუდია და აი ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ აი მაგალითად მაღაზიაც რო ხარ რა, არ მაქვს ონლაინ პლატფორმაზე. აი მაღაზია რო გაქვს და აი გარეთ სახელი რო განათებით გიწერია რა და 100-ო რო ჩაგიქრება ამ განათებას და იმას რო არაკეთებ, მაინც ხო ჩანს და ხო იკითხება. ეგ უკვე შენშია პრობლემა რა. რანაირად უნდა მქონდეს მაღაზიაზე 100 ჩამქრალი, ხო რაღაცა ალბათ 10 ლარი დაჯდება იმ ნათურის შეცვლა, ხო და ეს უკვე პრობლემას წარმოადგენს. ისევ მარკეტინგის ირგვლივ რა ვისაუბროთ, დღესდღეობით საკმაოდ აქტიურია ინფლუენსერების გამოყენება მარკეტინგულ რეკლამებში. ამ ნაწილში რა ვისაუბროთ, რას ნიშნავს იყო ინფლუენსერი და ზოგადად ინფლუენსერობის მნიშვნელობა თანამედროვე მარკეტინგში რა ადგილს იკავებს? ინფლუენსერი არის ადამიანი, რომელსაც სხვაზე შეუძლია მოახდინოს ზეგავლენა. მარტივად რო ვთქვა, ძალიან მარტივად. და ინფლუენსერების როლი დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფაქტიურად მოდი მარტო ინფლუენსერიც არ უწოდოთ, ცოტა ტერმინით შევცვალოთ, ბრენდ ამბასადორი ვთქვათ რა, იმიტომ რომ დღეს უკვე კომპანიები მიხვდნენ, რომ ბრენდ ამბასადორები უფრო მნიშვნელოვანი ტიპები არიან. ოღონდ ბრენდ ამბასადორში გულისხმობ, რა ინფლუენსერი მაგალითად დღეს აკეთებდა Toyota-ს რეკლამას, ხვალ აკეთებს Mercedes-ის რეკლამას რა, იმიტომ რომ იმან ერთჯერადად ფული გადაუხადა. ეხლა კომპანიები მიხვდნენ, რომ ჯობია რომ Toyota მე ეს ვიღაც ინფლუენსერი აიყვანოს ბრენდ ამბასადორად, გაუფორმოს 5 წლიანი კონტრაქტი და სულ ამის რეკლამას აკეთებს ეს ადამიანი. უბრალოდ პრობლემა ზუსტად კიდე მაგაშია, რომ ხან კომპანიები მაგას ვერ ხვდებოდნენ, ცოტა მომხმარებლის მხრიდან ინფლუენსერებისადმი დამოკიდებულება შეიცვალა, იმიტომ რომ დღეს ერთს არეკლამებს, ხვალ მეორეს არეკლამებს, ეგ მესამეს არეკლამებს. მაგრამ რაც ამ ბრენდ ამბასადორების სისტემას მიუყევით და ინფლუენსერებს ვცდილობთ, რომ დიდხნიანი კონტრაქტები გაუფორმოთ და ვამუშაოთ, ძალიან კარგად მუშაობს რა, მოკლედ და კარგი ინფლუენსერები კარგია. ყველაზე დიდი გამოწვევა და სირთულები რა არის ინფლუენსერებთან თანამშრომლობის დროს? ალბათ ის, რომ მათ ესეთი გამოთქმა აქვს, მე ესე მომწონს. როცა ბევრი გამომწერი ყავს, ეხა მე დაახლოებით 2020 წლიდან ინფლუენსერ მენეჯერიც ვარ, აი ყველაზე დიდი ინფლუენსერი ვინც შეიძლება რომ ადამიანს გაახსენდეს, ყველასთან ნამუშევარი მაქვს, ბევრთან დღემდე ვმუშაობ. და აქვთ რომ აი რაღაცას რო ტექნიკურად ეტყვი, რომ აი ტექნიკურად ესე უნდა გაკეთდეს და შენ მაგალითად ვიდეოში პირველი 3 წამი მოდი ეს თქვი, აი მე ესე არ მომწონს გეუბნება რა. ანუ ჩვენ ვეუბნებით მესმის რომ შენ არ მოგწონს, მაგრამ მომხმარებელს ესე უნდა რომ უთხრა რა და აი მან ვიჭედებით ხოლმე რა. ცოტა არ მინდა ცუდი ტერმინი ვთქვა, მაგრამ სხვანაირად უცებ ესე ვერ მოვიფიქრე, თავში ავარდნასაც აქვს რა ადგილები, რომ ცოტა სადღაც გაურბით ხოლმე, მაგრამ საბოლოო ჯამში ბოლოს მაინც ხვდებიან, რომ სწორი ისე ყოფილა თურმე. დღეს საკმაოდ პოპულარულია ინფლუენსერობა, ალბათ თინეიჯერებსაც უკვე აქვთ ამის მცდელობა, რომ იყვნენ ინფლუენსერები. რას ურჩევდით მათ? როგორც დამწყებ ინფლუენსერებს, რა გაითვალისწინონ და შემდგომში აჩვენონ საკუთარი რეალური სახე. უბრალოდ აჩვენონ საკუთარი რეალური სახე. ანუ არ ითამაშონ, აი ჩემი ერთ-ერთი ვისაც ძალიან ანუ ვეხმარები და მეგობრობთ და ესე შემდეგ არის ჩერი, არ ვიცი, თქვენს მსმენელს მაიცის თუ არა, ჩერი ფიტნესი საკმაოდ ცნობილი ინფლუენსერი არის, რომელსაც აქვს ფიტნეს მწვრთნელია, ნინო ჩერკეზიშვილი და აი მე რომ მაგალითად მეც საკმაოდ ბევრი გამომწერი მყავს და მე რომ ჩემთან დავდე ჩემს ინსტაგრამზე ჩერისთან ერთად გადაღებული ვიდეო, ყველა მწერდა ვაიმე ჩერი, ვაიმე, მე აღარავის აღარ ვახსოვდი რა, მაგრამ ნუ ამ ძალიან ბედნიერი ვიყავ. მაგრამ აი ჩერი როგორი ადამიანია, იცი, აი მაგის იმას რომ მიუყვეთ რა, რომ თუ სვამს, მიუხედავად ფიტნეს ტრენერია, თუ სვამს იმასაც განახებს, რომ სვამს რა, თუ შეგინება უნდა, იგინება. თუ კარგად უნდა რომ რაღაცა თქვას, იმას, ანუ ყველა, ანუ რეალურ სახეს განახებს რა. არ გეთამაშება და არ გეუბნება რომ აი გეუბნება რომ ხინკალი თუ გინდა ჭამე რა. არ გეუბნება რომ აიცი რა, შენ ხინკალს ხორცი გამოაცალე, ცომი გამოაცალე და 100 გრამი შეჭამე რა. ანუ გაძლევს თავისუფლებას. უბრალოდ გეუბნება რომ ესე უფრო კარგია, მაგრამ აი ეს რაღაც strict იმებს არ გეუბნება რა და იყვნენ ის ვინც არიან რა. აი მე მეკითხებიან ყოველთვის რომ შენ რატო არ აკეთებ რაღაცას უფრო დიდ კონტენტს რატო არ ქმნი შენ? არ ვარ ეგ ტიპი რომ აი მეგობრებო გავიღვიძე ეს რო თქვა რა და თუ ეს ხარ ცოტა გვიან ვიღვიძებ ხოლმე და ეხა პირველ საათზე რომ ვეუბნები გავიღვიძე თქო ცოტა ცუდი ტონია.
ირაკლი, ახლა გადავიდეთ ასე ვთქვათ, ჩვენი დისკუსიის ბოლო ნაწილზე, ეს არის SEO, ანუ საძიებო სისტემის ოპტიმიზაცია, რომელსაც საკმაოდ დიდი ადგილი უკავია დღეს ონლაინ სივრცეში, იმიტომ რომ ყველა რაღაცას პირველ რიგში ალბათ Google-ში ვგუგლავთ და მერე გადავდივართ სხვადასხვა საიტებზე. ჯერ პირველ რიგში რო ავხსნათ მსმენელებისთვის, ზოგადად რა არის SEO და რა მნიშვნელობა აქვს მას ბიზნესებისთვის. საძიებო სისტემის ოპტიმიზაცია, ანუ SEO ნიშნავს, რომ შენი ვებგვერდი იყოს Google-ის მოწინავე პოზიციებზე. ანუ პირველ გვერდზე. ანუ რაღაცას რო დავსერჩავთ Google-ში, ეგრევე პირველივე გვერდზე მოხდეს და მარტივად რო ავხსნა, ესეთი რაღაცა, რომ Google-ის მესამე გვერდზე, ესეთი გამოთქმა გვაქვს რა, რომ Google-ის მესამე გვერდზე კუბოთ შეგვიძლია რომ დავმალოთ. ანუ გვამით შეგვიძლია რომ დავმალოთ, იმიტომ რომ არავინ არ გადადის და გადავდივართ ერთადერთი იმ შემთხვევაში, აი მე ვიხსენებ ხოლმე რომ მარკეტინგი პირველად SEO-ს გამო დამაინტერესა, იმიტომ რომ მეორე კურსზე რო ვიყავი და ლექტორი, ხა მაშინ ხელოვნური ინტელექტი არ იყო, ლექტორი რო გვეტყოდა რაღაცას, რომ აი რაღაც დავალება გქონდა გასაკეთებელი, Google-ში რო დავსერჩავდი, მე-10 გვერდზე გადავდიოდი, რომ მეთქი ლექტორს პირველი გვერდი ნანახი ექნება და მე-10 გვერდიდან მოვიპარავ თქო რა და პროდუქტი როცა გინდა, ეხა მაგალითად გინდა ტელეფონი, როცა დასერჩავ iPhone-ს, პირველ გვერდზე რაც შეგვხვდება და თუ სწორი შედეგი არ ამოგიტანა, სხვანაირად სერჩავ. ანუ მეორე მესამე გვერდზე არ გადადიხარ რა და სამისად ამას აქვს სასიცოცხლო მნიშვნელობა. საქართველოში SEO ბოლო ორი წელია გახდა პოპულარული და ისე დიდი ბრენდები, რომელსაც ახლა ვემუშავებით, ყველა მიხვდა რომ რამდენად საჭიროა რა საძიებო სისტემის ოპტიმიზაცია, ანუ keyword-ი, შენი ბრენდით keyword-ი და non-branded keyword-ი, რომელიც შენთან ასოცირდება, ვიღაცა რომ მაგალითად შენ რო ყიდია იგივე ტელეფონს, ვთქვათ, შენ რო ტელეფონს ყიდდა ვიღაცა Google-ში ტელეფონს სერჩავს იგივე მოდელს რაც შენ გაქვს და შენ მე-10 გვერდზე ხარ, ფაქტობრივად პოტენციურ მომხმარებელს კარგავ რა. მე მქონია ეგ შემთხვევა, რომ მე ყველაზე კარგ ფასად მაქვს ტელეფონი რა და ხალხი არ შემოდის. რანაირად უნდა შემოვიდეს, ბოლოში ხარ სადღაც, ხო? ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი გახდა. და კომპანიებმა პირველ რიგში რა ნაბიჯები უნდა გადადგან, რომ აი SEO-ში ისერჩებოდნენ და პირველ სამ გვერდზე იყვნენ და არა მე-10 გვერდზე. და კუბოს კი დაიმალებოდა. ეს ცოტა რთული კითხვა, ბევრი ნაბიჯია ამისთვის გადასადგმელი. პირველ რიგში არის SEO აუდიტს ვეძახით. რომ შეამოწმოს მის საიტს რა პრობლემები აქვს პირველ რიგში და მეორე არის რომ მოძებნოს საკვანძო სიტყვები keyword-საც ვეძახით, მისთვის საკვანძო სიტყვები რა არის და აუცილებლად უნდა დაიქირავოს კარგი SEO სპეციალისტი. ჩემით გავაკეთებ SEO-ში ესე არ ხდება, იმიტომ რომ ეხა რამდენიმე ტერმინს ვიტყვი უბრალოდ და რომ მიხვდნენ რამდენად რთულია. SEO არის black hat SEO, white hat SEO, grey hat SEO, რომელიც იყოფა მერე უკვე თავისთავად on-site, off-site, ტექნიკური, ლოკალი, მერე ეს კიდე იყოფა backlink-ები, link building-ი, to follow. აი ძალიან ბევრი სტრუქტურაა, მერე იქ არის LCP პრობლემები, CLS პრობლემები, ჩატვირთვის პრობლემები, აი ძალიან ბევრი პრობლემა, რომელსაც არ მცოდნე ადამიანი ესე ვერ აღმოფხვის რა. წარმოუდგენელია მოკლედ და კაი სპეციალისტისთვის ფული არ უნდა დაზოგონ. და შენ ახსენე საკვანძო სიტყვები. აი ამ საკვანძო სიტყვებთან დაკავშირებით რომელი უფრო მეტად გავრცელებული ქართულ ბაზარზე მეტად ისერჩება? ალბათ უფრო ტელეფონი, ყველანაირ ტელეფონს ძალიან აქტიურად სერჩავთ. სამწუხაროდ გეტყვით, რომ სესხებია, ძალიან მაღალ დონეზე სერჩვადი, ონლაინ და სწრაფი სესხებია, ძალიან სერჩვადი და სხვადასხვა ყველაზე სერჩვადი წინა წელს იყო Zara Gris, ანუ საბერძნეთის Zara იყო ძალიან სერჩვადი. მოგეთ ყოველდღიურად გამოყენებადი პროდუქტი, სიმართლე რო გითხრათ, ესე არ ისერჩება რა. იმიტომ რომ ყოველდღიურად გამოყენებადი პროდუქტში ვიცით სად უნდა ვიყიდოთ, ანუ პურს არ დავსერჩავთ რა, ხო ხვდები, იმიტომ რომ ვიცით სად უნდა მივიდეთ რა. ძირითადად ისეთია, რასაც წელიწადში ერთხელ ვიყენებთ, ან წელიწადში ორჯერ და რაღაცა ჩვენი მომხმარებელი არ გვყავს. მაგალითად, მოგზაურობაზე ჰოტელს ძალიან პოპულარულია რა, სასტუმროები ბაკურიანში რაღაცე. მაგრამ მანდაც მერე განსხვავება ისევ რეგიონების მიხედვით ვანსხვავებთ ეთნიკური ჯგუფების მიხედვით, ვანსხვავებთ ძალიან ბევრი რაღაცის მიხედვით ვსხვავდება, რადგან მინდა რომ ჩვენო მსმენელმა ძალიან სწორად გაიგოს, რომ რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი ერთი ვართ, ყველა მსოფლიო მოქალაქეები ვართ როგორც ესეთი, მაგრამ მარკეტინგი სამწუხაროდ ისეა, რომ სწორად უნდა მიხვიდე და აი მარტივს ვიტყვი, რომ აი ფეხბურთელი მაგალითად ფეხბურთელის ატრიბუტიკა მაგალითად ფეხზე რაც აცვიათ ფეხბურთელებს, ქვია ბუცი.
და მე ბუცის მეორე ვარიანტი არის, რომელსაც ეხაც მაგ სიტყვას ვამბობდი, რაღაც კაცვები, რომელსაც არა, ქვია სხვა რაღაცა, მეც ვერ ვიხსენებ ეხლა რა ქვია და ყველას ვსერჩავთ შიპოვკათი. ანუ შიპოვკას ვეძახით მაგას რა და ეხლა ვიღაცამ შეიძლება ნამდვილი სახელი რაცა იმის გარანკვა დაიწყოს, მაგრამ რეალურად ხო ჩვენ ამას ვსერჩავთ რა, იგივე აი მანქანის ნაწილები, ხო? სამუხრუჭე ხუნდებს არ სერჩავენ რა, ხო, რა პორნები და ჟიტკოსტი და რაღაცა რა და მე აი მანდ მივდივართ რომ აი ეგ ნაწილები სწორად უნდა იყოს გათვლილი რა და ესე ყოველ წელს იცვლება საძიებო სისტემაში სერჩვა ეხა ძალიან ცუდი რაღაცა უნდა ვთქვა კიდე რომ გემბლინგი კაზინოებს ძალიან დიდი სერჩვა აქვთ საქართველოში კაზინოების დასახელებებს და ხო რაღაც ცუდ რაღაცებს უფრო მეტი სერჩი აქვს კიდე რასაც მეტი სერჩი აღარ დავასახელებ მაგრამ ცუდ რაღაცებს უფრო მეტი სერჩი აქვს ვიდრე კარგებს და ირაკლი ბავასკენ მინდა გთხოვა რომ ის კომპანიები რომლებიც ახლა იწყებენ ქართულ ბაზარზე გამოჩენას განსაკუთრებით სტარტაპები რომელსაც შეიძლება ძალიან დიდი ბიუჯეტი არ აქვთ რას ურჩევდით მათ ეხაც შეიძლება ცოტა ცუდად გამომივიდეს მაგრამ ბოლო თვეს დაახლოებით 80 ახალ სტარტაპერს ჩაუტარეთ ტრენინგი ციფრულ მარკეტინგზე და ურჩევთ ესეთ რაღაცას რომ განვითარდნენ მესმის რომ დრო არ აქვთ მესმის რომ სტარტაპია და ძალიან ბევრი ყურადღება ჭირდება მაგრამ თუ მეუბნები რომ ფული არ მაქვს მაშინ შენ თვითონ განვითარდი და ისწავლე უამრავი ტრენინგ კურსია აი მარტო მე მაგალითად ბოლო 2 წელიწადში გაშვებული მყავს დაახლოებით 1000 სტუდენტი და ამ 1000 სტუდენტიდან საუნივერსიტეტო სისტემაში იყო დაახლოებით 300 სტუდენტი. დანარჩენი არის აკადემიები, სადაც დაახლოებით 700-მდე სტუდენტი და ბევრი არის ვისაც თავის საკუთარი ბიზნესი აქვს, რა სტარტაპი აქვს და ელემენტარული აცნობიერებენ რომ რა ჭირდებათ. აქ იმაზე ხო არ მაქვს საუბარი რომ მე დამიქირავე 20000 გადამიხადე და მე შენ გაგიკეთებ ამ რაღაცას. ამიტომ მოდი აი რაღაცა კურსია, გაიარე რაღაცეებს შენ თვითონ გააკეთებ საწყის ეტაპზე და ეს რაღაცა მე მოგიტანს იმ შემოსავალს, რომ მე განვითარდე რა. ანუ საკუთარ თავში უნდა ჩადონ, საკუთარ პოტენციალში უნდა ჩადონ, რავი, ავიღოთ ნებისმიერი დიდი ცნობილი ადამიანი ყველა დღემდე სწავლობს. ანუ მე მაგალითად ბოლოს ესე ციფრულ მარკეტინგში კურსები არ მაქვს გავლილი, იმიტომ რომ მე რო დავიწყე ხა ციფრული მარკეტინგი ახალი იყო და ნუ საზღვარგარეთ წავედი, პრაქტიკა მივიღე, ჩამოვედი. ნეირომარკეტინგი გავიარე, იმიტომ რომ განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო AI-ის რაღაცებს უსმენ ძალიან აქტიურად რა. ანუ ვერავინ ვერ დამაჯერებს, რომ აი წინაზე, ანუ ამ სტარტაპერებსაც კი ტრენინგზე იყვნენ, მაგრამ მაგას ვეჭხვებოდი, რომ ვერ დამაჯერებს, რომ დღეში 20 წუთი არ გაქვს, ელემენტარული ChatGPT-ს რო კითხო, როგორ აი ეს ბიზნესი მაქვს და როგორ განვავითარო. და მით უმეტეს ChatGPT იმდენად მაგარი მეგობარია ჩვენი. რომ შენ რო უთხრობ დღეს ამ დონეზე ვარ ის და იმახსოვრებს და ხვალ რო ეტყვი რომ მაშინ რო გითხარი ხო გახსოვს ის კეთოს კი იმახსოვს აბა ეხა რა შვები ხო განვითარება არასდროს არ არის გვიან ხო ეხა 70 წლის ადამიანები უნივერსიტეტს ამთავრებენ ხო და სამწუხაროდ არ უნდათ რა არ ნუ მეორე ხა რეგიონების მხარეს თქვათ რომ სახელმწიფო ვერ უწყობს ხელს და ამას ყველგან ვიტყვი და ყოველთვის ვიტყვი ნებისმიერ სახელმწიფო სტრუქტურასთან რომ დამაყენო მაგას ვიტყვი რომ ეხაც ახალციხეში გვისმენენ და ვიტყვი რომ ძალიან გამოვიყენეთ მოდი თქვენ რადიოს და ვიტყვი რომ არასდროს შანსი არ მქონია რომ მაგათ ახალციხეში ჩამოსულიყავი და ტრენინგი ჩამეტარებინა რა და ანუ ხო უნდა იყვნენ ადამიანები ვინც მოძებნიან ისეთ ხალხს საერთაშორისო ბაზარზე იყოს არ მე არ მინდა სხვა ჩამოიყვანონ მაგალითად რა რომ აი ამ სტარტაპერებსაც გვერდში დაუდგნენ რა როგორც ეხა ჩამოვიდა რაღაც ტრენინგი უნდა ჩავატარო ხო ეს სახელმწიფო და თუ სტარტაპერებმაც რომ მოთხოვონ რომ თვითონ თუ არ აქვს რაღაც კომპანიას არასამთავრობოს მოთხოვონ რომ მინდი გეხვეწები რა ერთი ტრენინგი ჩავატაროთ რაღაცა რა ქართველებს გვაქვს ესეთი სენი რომელიც მე ბოლომდე ვერ დაუძლიე, მაგრამ 90% დაუძლიე, რომ მგონია რომ ყველაფერი ვიცით. ანუ ხო ხდები რა, Facebook-ზე პოსტის დადებას რა უნდა, მე მსმენია ესეთი რაღაცა რა, აი რომ Facebook-ზე პოსტის დადებას რა უნდა რა. Facebook-ზე პოსტის დადებას ძალიან ბევრი რაღაცა უნდა რა უნდა დადო და როგორ უნდა დადო და მე 1000 ლაიქი მაქვს მაგალითად რომ მეტყვი ამ პოსტზე რა იმ 1000 ლაიქიდან მომიყვანე ნებისმიერი ადამიანი და დაუთვლი რომ რა ხარვეზები აქვს იმ 1000 ლაიქში რა ხო და ეგ არის რომ განვითარებას არ ფიქრობენ
სტარტაპერები რეგიონებში. თბილისში ცოტა სხვანაირად არის რა, სტარტაპ აქსელერატორები ძალიან ბევრია თბილისში და მე პირადად სტარტაპებს ძალიან ბევრ სტარტაპს ვემუშავები ეხლა მეგობრულადაც ისეთ რჩევების სახით რა და აქ სამწუხაროდ მაგის მოთხოვნა არ არის რა. რომ რაღაცა ახალი დაიწყონ, მით უმეტეს რეგიონში არ ჯდება ძვირი არც რეკლამა, ეხლა იმდენთან ხარ დაგიჯდება რეკლამა, უბრალოდ რა ადგე და გააკეთო, არ იქნება პრობლემა რა. ამიტომ მონდომება. ანუ რეკლამებში რას გულისხმობთ? ფასიანი რეკლამა. სატელევიზიო სივრცეში არა, სოციალურ ქსელებში ფასიანი რეკლამა, იმიტომ რომ რეგიონებზეც დაკვირვებული ვართ, Facebook-ი ძალიან აქტიურად ისკროლება, TikTok-ი ძალიან აქტიურად ისკროლება, Instagram-ი ძალიან აქტიურად ისკროლება და მარტო რეგიონების პრობლემაა კიდე რომ ჯგუფები არსებობს, სადაც ყიდვა-გაყიდვა სენაკში, დახურული ჯგუფები, მესმის, ოკეი, მიუყვები, ვინც არიან ადმინები ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ და ძალიან კარგია, მაგრამ ესე ბაზარი ვერ იზრდება ფიზიკურად რა, ესე ბაზარი ვერ გაიზრდება ვერანაირად, გამორიცხულია და კიდევ 10 წელი და 15 წელი იქნება იგივე ამბავი რა, რომ ეხა მაგალითად ჩვენი ქვეყანა ხო ისიც გვიან ვითარდება. ეხლა ევროპაში მე რასაც ვაკეთებდი 2019-ში რო წავედი, 2 წლის წინ ვაკეთებდი, 5 წლის მერე უკვე საქართველოში მომიწია მაგის კეთება რა და რეგიონში მით უმეტეს გვიან მოდის ეს ყველაფერი რა, აქ იგივე ჩემ მშობლებზე მაქვს საუბარი და ჩემს ნათესავებზე რა, ანუ ვინმე რო ისე არ გაიგოს რა, რომ მათთანაც გვიან მოდის რაღაცეები რა. გვიან მოდის რაღაცეები, რომ სანამ ვიღაცა არ ეტყვის თბილისიდან, ან დიდი ქალაქიდან, ან რაღაცა ხო ახლა ტერმინი არსებობს კიდე ინტერნეტში უნახე ესეთი ტერმინი რა. ვერ ვიგებ რას ნიშნავს ინტერნეტში უნახე, ანუ Facebook-ზე ნახე, Instagram-ზე ნახე, TikTok-ზე ნახე, Threads-ზე ნახე, სად ნახე, რას ქვია ინტერნეტში უნახე და ეს ტერმინი რო კიდე არსებობს, ეს უკვე უსვამს ხაზს, რომ რამხელად პრობლემურია რა, რომ ინტერნეტში ვერ ნახავ ფიზიკურად, გლობალური ქსელია და გამორიცხულია ინტერნეტში ნახო, ხო, რაღაცა კონკრეტიკამდე უნდა მივიდეთ რა. აი Facebook-ზე დაიდო და ყველაზე დიდი პრობლემა კიდე არის ვერ ანუ ცუდ და კარგი ამბავის გარჩევა ჭირს რა, რაღაცა რა არის ფეიკი და რითი მონაცემებს პარავენ და რაღაცას მაგას ვერ ხვდებიან რა და ზუსტად ეს არის რომ როცა სტარტაპს როცა იწყებს ადამიანი ნიშნავს რომ მას ოდნავ მეტი მოეთხოვება, ოდნავ მეტი განვითარება აქვს, ესეც მინდა რომ სწორად გავიგოთ, ადამიანი რომ გადაწყვეტს რაღაც სტარტაპი უნდა დაიწყოს და ინოვაცია უნდა დაიწყოს, ესე იგი მისი ფიქრები და გონება უფრო სხვაგან მიდის და ეს უნდა იყოს ის ადამიანი, რომელიც ამ რეგიონში, სოციუმში, თემში ჩამოაყალიბებს ამ განვითარების მომენტს რა და განვითარების ეტაპზე მიიყვანს, რა თორე ესე ფიზიკურად ვერ განვითარდება, ვერც სტარტაპი და მე იმ სტარტაპის მყიდველი თვითონ. ხო, ანუ მარტო ხა სტარტაპი დავიწყო ჩემი მყიდველი თუ არავინ არ არის ბაზარზე, ცოტა რთულია რა, გიწევს მე საერთაშორისო ბაზარზე გადანა, საერთაშორისო ბაზარზე ვერ გაგაქვს, იმიტომ რომ წინასწარ არ იცოდი რომ ტრეიდმარკი გინდა, ლიცენზიები გინდა, სერტიფიკატები გინდა, მე მაგის ფული არ გაქვს მობილიზებული და ხდება რომ მე იხურება. ეს პრობლემა არის განვითარებასთან თავიდან ბოლომდე საკუთარი თავი უნდა განავითარონ პირველ რიგში. მადლობა საინტერესო ამომწურავ ინფორმაციის გაზიარებისთვის. მადლობა დიდი. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და გვისმენდით მომავალ შეხვედრამდე. რა გავლენას ახდენს ჩვენზე მედია? როგორ უნდა გავარჩიოთ სწორი და ცრუ ინფორმაცია? რას ნიშნავს იყო მედია წიგნიერი? ამ და მსგავს სხვა თემებზე ვისაუბრებთ რუბრიკაში გაფილტრე. მოგესალმებით, მე ვარ ნინი გიქოშვილი, რუბრიკა გაფილტრეს წამყვანი. დღევანდელ გადაცემაში კი ვისაუბრებთ მედია წიგნიერების მნიშვნელობასა და აუცილებლობაზე. 21 საუკუნე ინფორმაციის ეპოქა. დღეს ჩვენ ყოველდღიურად ვიღებთ იმაზე ბევრად მეტ ინფორმაციას, ვიდრე 10 წლის წინ. სმარტფონი ჩვენი ცხოვრების განუყრელ ნაწილად იქცა. ინფორმაცია კი ყველგან გვხვდება, სოციალურ ქსელებში, ონლაინ გამოცემებში, ტელევიზიებსა თუ ბილბორდებზე. ინფორმაციის დიდი ნაკადი კიდევ დამატებითი გამოწვევაა ჩვენთვის, რადგან გვიწევს მისი გაანალიზება, იმაზე ფიქრი რამდენად ობიექტურია ის და შეიძლება თუ არა მისი ნდობა. ჩვენი რუბრიკა გაფილტრე მოგაწვით მარტივ და პრაქტიკულ რჩევებს, თუ როგორ გაარჩიოთ ცრუ და სწორი ინფორმაცია, როგორ აიცილოთ თავიდან საინფორმაციო მანიპულაცია და ზოგადად, როგორ იყოთ უფრო დაცული საინფორმაციო სივრცეში. დღეს გაგაცნობთ ტერმინებს მედია წიგნიერება და მედია წიგნიერი.
მედია წიგნერება ნიშნავს უნარს, ადამიანმა აკონტროლოს ინფორმაცია, რომელსაც იღებს. რაც უფრო მაღალია მედია წიგნერების დონე, მით უფრო შეუძლია ადამიანს გაარჩიოს რეალობა მედიის მიერ შექმნილი სამყაროსგან. სიტყვა წიგნიერება არა მხოლოდ კითხვის ცოდნას, არამედ წაკითხulis გააზრებას, ანალიზსა და კრიტიკულ შეფასებას ნიშნავს. შესაბამისად, მედია წიგნერი ადამიანი სწორად ახარისხებს მიღებულ ინფორმაციას, ითვისებს სასარგებლოს და თავს არიდებს ზედმეტსა თუ საზიანოს. ის აღარ ექცევა ინფორმაციული წნეხის ქვეშ და არ აძლევს მედიას უფლებას განსაზღვროს მისი აზროვნება ან დღის წესრიგი. როცა ვამბობთ მედია წიგნიერი, გულისხმობთ ადამიანს, რომელსაც შეუძლია მედიის მიერ გავრცელებული ინფორმაცია კრიტიკულად შეაფასოს, მოიძიოს საჭირო ინფორმაცია სათანადო წყაროებიდან, გადამოწმოს მისი სანდოობა და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღოს და გავრცელოს ის. ახლა კი ვისაუბრებთ ინფორმაციის გავრცელების ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ინსტრუმენტზე მედიაზე, რომელიც წარმოადგენს მედია წიგნიერების ერთ-ერთ ძირითად შესწავლის ობიექტს. რა არის მედია? ეს არის ნებისმიერი საშუალება, რომლის მეშვეობითაც ვიღებთ ან ვავრცელებთ ინფორმაციას. მედია საზოგადოებრივი აზრის ფორმირების ძლიერი იარაღია, ამიტომაც მას ხშირად მეოთხე ხელისუფლებას უწოდებენ. იგი ინფორმირებას, ცოდნის გაზრდას, ხელისუფლების მეთვალყურეობას, საზოგადოებრივ დისკუსიას, ადვოკატირებას, გართობასა და კომერციულ კომუნიკაციას უზრუნველყოფს. მედიის გავლენის ბევრი მაგალითი არსებობს თანამედროვე ისტორიაში. მაგალითად, არაბული გაზაფხული, როდესაც სოციალურმა მედიამ დიდი როლი შეასრულა არაბული ქვეყნების პოლიტიკური რევოლუციებისა და პროტესტების ორგანიზებაში. Facebook, Twitter და YouTube დაეხმარა პროტესტანტებს ინფორმაციის სწრაფად გავრცელებასა და მსოფლიო საზოგადოების ყურადღების მოპყრობაში. 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ ტელევიზიებსა და ონლაინ მედიის უდიდესი გავლენით მსოფლიო დღის წესრიგში ახალი თემები დადგა. ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, უსაფრთხოების ზომები და საერთაშორისო პოლიტიკა. ბრექსიტის მედია კამპანიამ უდიდესი გავლენა მოახდინა ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის პროცესში, საზოგადოებრივი აზრის ფორმირებასა და ბრიტანეთის მოსახლეობის მიერ ისტორიული გადაწყვეტილების მიღებაზე. COVID-19 პანდემიის დროს მედიამ მნიშვნელოვანი როლი შეასრულა საზოგადოებისთვის პანდემიის შესახებ ინფორმაციის სწრაფად მიწოდებაში. თუმცა ასევე ხელი შეუწყო დეზინფორმაციის გავრცელებას, რამაც ხელი შეუშალა დაავადების წინააღმდეგ ეფექტური მეთოდების გამოყენებას. ონლაინ მედიის რეგულირება კი უფრო რთულია, რადგან ინტერნეტი მსოფლიო ქსელია და ნაკლებად ცენტრალიზებულია. აქ ინფორმაციის მომხმარებელი და გამავრცელებელიც ნებისმიერი ადამიანი შეიძლება იყოს. თუმცა შეძლების დაგვარად იქ იყენებენ საერთაშორისო კანონმდებლობას, საინფორმაციო თუ სოციალური პლატფორმების თვითრეგულირებას, ალგორითმულ მონიტორინგს და კანონებს, მაგალითად ციფრული სერვისების აქტს, რათა შეეზღუდოს სრული ინფორმაციის გავრცელება, გაძლიერდეს პირადი მონაცემების დაცვა და განისაზღვროს კონტენტის რეგულირების წესები. მედიის მთავარ გამოწვევას დღეს ბალანსის მოძებნა, სიტყვის თავისუფლება და პასუხისმგებლობა წარმოადგენს. უყურეთ რუბრიკას გაფილტრე, იფიქრე, გადაამოწმე და მხოლოდ ამის შემდეგ გამოიყენე. გადაცემა მომზადებულია ახალციხის გასწავლთა განათლების ცენტრის მიერ, პროექტის რადიოს ძალის ფარგლებში. რადიო ფუნქციონირებს გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და დილების საერთაშორისო მხარდაჭერით. თვალე გვადევნეთ ახალციხის გასწავლთა განათლების ცენტრის რადიო ილუსტრიმის YouTube-სა და Facebook-ის გვერდებზე.